ახლა კი დაპირებული თემა სოფელ ღურტაში მოსახლეობას აფეთქებების ხმა ესმის. მათი ინფორმაციით ესების მშენებელმა კომპანიამ გვირაბის გათხრა დაიწყო მიუხედავად იმისა, რომ ადგილობრივებსა და ინვესტორ კომპანიას შორის მემორანდუმი ხელმოწერილი ამ დრომდე არ არის. ეს გარემოება ხელი შემშრალი არ აღმოჩნდა კომპანია აჭარ ენერჯი 2007-ისთვის. მაცნეს ობიექტივმა გვირაბის მიმდებარე დარსებული შენობები დააფიქსირა, რომლებზეც ადგილობრივთა მტკიცებით აფეთქებების შემდეგ ბზარები გაჩნდა. Ეს ის ადგილია, საიდანაც ჰესის მშენებლობისთვის გვირაბის გაყვანა დაიწყო. მშენებლობისთვის სოფელ ღურტის მოსახლეობის თანხმობას კომპანია არ დაელოდა. ადგილობრივების მტკიცებით ერთი კვირის მანძილზე ნახევარწუთიანი აფეთქებები დღეში სამჯერ ხორციელდება. 10 საათი იყო 11-ისკენ. მოხდა პირველი აფეთქება, დაიბზარა უკვე სახლები. მე არავით არის გაფრთხილება საერთოდ არ ყოფილა არც იმ დღეს და არც იმის მერე. Და ხდება ასე ყოველ დღეს თითო აფეთქება და გვეშინია მოსახლეობა ბავშვებს ეძინათ და მოხდა აფეთქება იმ ძილის დროს ბავშვები შიშით იღვიძებენ. სოფელ იაკობიძეებში გულიკო იაკობიძის სახლში როგორც დიასახლის ირწმუნება პირველი აფეთქების დროს აივანი მთლიანად ჩამოინგრა. იგი სახლის მთლიანად დაშლას არ გამორიცხავს. აფეთქებები ძერდება ესე 15 წამი ჩამოინგრა ბალკონი, გასკდა კედელი. მასეთ სულაზე ხომნა გიფრთხილები ეს ვინმე მინე სულა ექნება და ვინმე აშეშინებული იყო. ხოდა იმას არ გიფრთხილებია ჩვენი თა. გაჩახილი ტყეები და დაბზარული სახლები ჰესის მშენებლობის შედეგებს ადგილობრივები ასე აფასებენ და მთავრობისაგან ყურადღებას ითხოვენ. ძალიან უმნიშვნელო იქნება, რომ მაშინ ჩვენ გვითხრეს უმნიშვნელო აფეთქებები, არ სადმე არ არის უმნიშვნელო აფეთქე, ძალიან დიდვანი აფეთქებებია. ჩვენ ბევრი დაგვპირდნენ, ფარატანა ფურცლები დაგვპირდნენ, იქრას დაგვპირდნენ, ისინიც მოგვატყუეს. პატარა ყურადღება მაინც არაა მათი მხრიდან ჩვენთან. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველაზე პირველ რიგში, ყველაზე მეტი ზიარალი რომელსაც გვადგება აგერა 50 კომლამდე ვართ და მეტი ზარალი ვისაც ადგება პირდაპირ იმ სოფელს არ გვაქცევენ ყურადღებას. იჩეხება ხეტყე რომელსაც ჩვენ ზედმეტად ერთ თითქმის ტოტსაც არ ვჭრით რომ ზავსაში შეადგილა და ვიარსებოთ აქა. თითქმის აქვს ცხოვრები ხალხი, ყიდულობთ, ყველაფერს აკიდულობთ და წყლისა და ჰაერის გამო ცხოვრობთ. ასეთ მცხოვრებ ხალხს სოფელი თუ უნდა გააუქმოს ამ ხელისუფლებამ არ ვიცი. აღნიშნულთან დაკავშირებით მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის განცხადებით არამარტო ღურტის, არამედ მთელი ხულოს მუნიციპალიტეტის მოსახლეობა საფრთხეშია. ისეთ ადგილას ცხოვრობთ ხულოში, რომ ზამთარიც რთული არის, ზაფხულში რთული საცხოვრებელი, მაგრამ მეცნიერულად შესწავლილი არის ეს მშენებლობა, რომ ნამდვილად რისკის შემცველობა ძალიან დაბალი არის. ამის შესახებ ბევრჯერ იყო საუბარი, იყო შეხვედრები და გაგრძელდება შეხვედრები, რომ მოქალაქეები დაარწმუნოს ზემოთ აღნიშნულმა მონიტორინგის ჯგუფებმა, რომ რისკები იქნება ძალიან დაბალი. აჭარის მთავრობაში აცხადებენ, რომ მსგავსი შემთხვევების დროს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე იმ შემთხვევაში აიღებდნენ, თუ კი ღურტის მოსახლეობა ჰესების მშენებელი კომპანიისა და მთავრობის ერთობლივ ხელშეკრულებას ხელს მოაწერდა. ხელშეკრულება, ანუ მემორანდუმი არ გაფორმებულა ღურტის მოსახლეობასთან, მოსახლეობა არ მოაწერა ხელი, აღნიშნიდან გამომდინარე ხელშეკრულების პროექტში რა ეწერა, ამას ამ კონკრეტული შემთხვევისათვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. კომპანია არის კერძო სუბიექტი, ამ შემთხვევაში მოქალაქეც არის კერძო სუბიექტი და თუ კი მიაჩნია რომელიმე პირს, რომ კომპანიის მოქმედებით მიადგა ზიანი, ბუნებრივია სამოქალაქო კანონმდებლობით დადგენილი წესით მათ შეუძლიათ მოითხოვოთ ზიანის ანაზღაურება ვალდებული პირისაგან. ჩვენ სატელეფონო ზარებს დღეს აჭარისწყალი ჯორჯიაში არ უპასუხეს.